კიდე ერთი პრობლემა არის, რომ შიდა უბნებში, მაგალითად დიდუბის პანსიონის გვერდზე კორპუსების შიგნით არის სკვერი და იქ ურნები არ უდგათ. ხო და აი მანდ კი ყრია ნაგავი. არის კიდე აი შიდა უბნების პრობლემები არის რა. ცენტრალური გზები რო ლაგდება, ეს სუპერ მშვენიერია და გულსუხარია, რომ ჩანს რომ მოწესრიგებული არის რა. საზოგადოება მიყურებს და საზოგადოება უყურებს ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემას, ეს არის დაბინძურება. როს არაფერი ნაგავია ამას აგდებ, ჯოვაში რო გაგ ან ხედავ, მაგრამ არაფერი ნაგავია და მიხედავენ და რაღაცა არა, მე იმის თქმა მინდა, რომ კი მიხედავენ, მაგრამ შენ ადამიანო პირველ რიგში შენ გევალება გარემოს დაცვა, ტერიტორიის დაცვა, იმ ტერიტორიის დაცვა, სადაც ცხოვრობ, სადაც სუნთქავ, სადაც შენ იზრდები, შენი შვილები, შენი შვილიშვილები იზრდებიან. ეგ ტერიტორია გაქვს დასაცავი და